ერთი სადიდებელი ვთქვათ, ძმებო. ქართული სუფრის მთავარი პერსონაჟი არის სიტყვა. ეს სიტყვა სადღეგრძელოა. ეს თამადა ახლა ის პირველ სადღეგრძელოს ამბობს. ღმერთს დიდება, ჩვენ მშვიდობ. ეს ღვთის სადიდებელია. ასე იწყება ქართული სუფრა. მოდის გაიშალა პირველი სუფრა საქართველოს ტერიტორიაზე. როდესაც მონოგამიური დასახლება, ერთი წარმომავლობის, ერთი სისხლის წარმომავლობის დასახლება უკვე იშლება სამეზობლო თემებად, სავარაუდოდ უნდა ითქვას, რომ ალბათ მაშინ უკვე დაიდგა პირველი ტაბლა სტუმრისთვის. ღვინოს და პურს ქართველებმა 8000 წლის წინ მიანიჭეს სარიტუალო ფუნქცია. საქართველოში სუფრას პურობას ეძახია. ეს მარტო ჭამა არ არის, პური არის განსაზღვრელი ადამიანთა ურთიერთობისა. ასეთ პურობებს ძველ სამყაროში ქურუმთა კასტა მართავდა. ქურუმია ძველი სამყაროს თამადა. 10 წლეულების წინ თუ კი ამ რიტუალის ორგანიზებას აკეთებდა ქურუმი, დღეს ამ საქმეს ასრულებს თამადა. თამადობის ინსტიტუტი ქართული ცივილიზაციის უწყვეტი და დამადასტურებელი სახე. ამ თამადის ასაკი 2800 წელია. ის ანტიკური ვანის მოქალაქეა. სავარძელში ზის, მოკლე ტოგაა, ხელში ყანწი უჭირავს და სადღეგრძელოს ამბობს. ეს ღვთაების ქანდაკება, ის ძველი სამყაროს უფალია. ქართული სუფრის თამადას დღემდე უფალ თამადას ეძახიან. ქვეყანა, რომელსაც ქურუმთა კასტა მართავდა, თბილისიდან 320 კილომეტრში, ვანის ნაქალაქარშია. აქ მხოლოდ ტაძრები, სარიტუალო მოედნები და სამარხებია. მისი ასაკი თითქმის 3000 წელია. ეს ქალაქი კარიბჭით იწყებოდა. კარები იღებოდა გარედან, შიგნით და შემოსასვლელში, შემდეგ ჩანს საკურთხეველი, სადაც ქურუმები ატარებდნენ რიტუალებს. ცერემონიალებს, რომლებიც ამ ქალაქში იმართებოდა, სამი მოქმედი პირი ჰყავდა: ღვთაებისადმი შესაწირად გამზადებული სარიტუალო ცხოველი, ღვინო და რიტუალის ამსრულებელი ქურუმი. 2700 წლის წინ ამ ქალაქში მოხეტიალე ღმერთი დიონისე გამოჩნდა. თრობალ, ხინი, მასკარადები და ნადიმი ამ ქალაქის ჩვეულებრივ რიტმად აქცია. ის აქ ყველგანაა, ქანდაკებაში, საკურთხეველზე, ჭურჭელზე. თუმცა აქ ვანში მას კოლხი ქურუმი ხვდება და როგორც მასპინძელი და გამოცდილი თამადა, დროებით სტუმრის პრიორიტეტის აღიარებას იწყებს. ყველაფერი, აი დიონისესთან, ღვინის მასთან, გართობასთან და ბახუსთან ასოცირდება. ყველაფერი ამის სათავეში, რა თქმა უნდა, იდგა ქალაქის ქურუმი, რომელიც აი ამ სარიტუალო დღესასწაულებს წარმართავდა ტაძრებში, აი ამ საკურთხევლების ირგვლივ. ღვინო ის საკრალური პროდუქტია, რომელიც მონაწილეობას იღებს სხვადასხვა სახის რიტუალში. ასე იყო უძველესი დროიდან და ასეა დღესაც. სუფრის ცერემონიალებს მაშინაც და დღესაც უძღვებოდა თამადა. როდის ანსად ჩდება სიტყვა თამადა? სიტყვა თამადის წარმომავლობა, მისი დაბადების დრო და ადგილი საუკუნეების მიღმა იკარგება. სადღაც ათასწლეულებშია საძიებელი. ის თავადი იყო, ძველი ქართული თვითონ უფლება მიცემული პირველი. დღეს ეს სიტყვა მცირეოდენად სახეცვლილი გამოიყურება, მაგრამ არც ისე, რომ ქართული ენის ისტორიული განვითარების კანონზომიერებებს არ მოხვდეს. თამადა, რომელიც უკვე მერვე საუკუნეში ესოდენ მაღალი ფორმით არის წარმოდგენილი, ამას წინ უნდა უსწრებდეს რამოდენიმე ათეული, ათასი წლები, რომ ესეთი დახვეწილი ფორმით გვაქვს ჩვენ მე-17 საუკუნეში. ჩვენი ექსპერტი მართალია. კახეთში, ბანის თამადაზე, 600 წლით უფრო ძველი ღვინის ღვთაება ბადაგონია აღმოჩენილი. ისიც თამადა, ხელში მასაც ყანწი უჭირავს. თამადა განაგებს სუფრას, მას უსმენენ, ისიც ისმენს სხვისას. ასეთია წესი. ამ წესს არ ცვლიან კლასიკურ ქართულ სუფრაზე. ამ ქვეყანას გაუმარჯოს. ახლა თამადა იმ სადღეგრძელოს ამბობს, რომელსაც უპირობო ცვამენ ქართველები სუფრაზე. ყოველ
ძველ კოლხეთში დღესასწაულთა სამი ტიპი უნდა ყოფილიყო გამორჩეული. ეს იყო ახალი წელი, რომელიც გაზაფხულზე ზეიმობდნენ ძველი კოლხები, ალბათ მოსავლის აღება, რომელსაც შემოდგომაზე იზეიმებდნენ და მიცვალებულსაც გარკვეული ტრადიციების წესით მარხავდნენ. თითქმის ყველა სამარხში აღმოჩენილი გახლავთ ჭურჭელი, რომელსაც დაკრძალვის შემდეგ დალევდნენ და შემდეგ აი ამ ჭურჭელს მიცვალებულის ფეხებთან დაამსხვრევდნენ. ინფორმაცია დაკრძალვის წესზე ამ ვერცხლის სარტყელზე დატოვეს. გარდაცვლილი K-pop-ს მას ემსახურებიან და მუსიკითაც ართობენ. ყველა დროში ასრულებს ადამიანი მისტიკურ რიტუალს, რომელსაც გარდაცვლის უძღვნის. იცვლება რელიგიური ფორმატი და მასთან ერთად ახალი წესი მკვიდრდება. ქრისტიანული ტრადიციის ძალიან დიდი გავლენა არის, მოიხსენებათ ქართულ ტრადიციულ ქართულ ცხოვრების წესზე. ამ წესს ემორჩილება მიცვალებულთა ხსენებად სუფრაზე. საქართველოს ყველა კუთხეში სვავენ მიცვალებულთა სათხეგრძელოს მაშინ, როდესაც სუფრაზე იმ კუთხისთვის ტრადიციული ცხელი კერძი შემოაქვთ. აღმოსავლეთ საქართველოს მთაში ასეთია ხინკალი. მეგობრებო, ძველი ხინკალი შემოვიდა და ჩვენი გარდაცვლილი წინაპრების მოსაგონარი. ღმერთმა აწყობს მათ სულ. ქართული ტრადიციის თანახმად, თამადა განსხვავებული სასმისით სვამს მიცვალებულების ხსენებას. ასეთ დროს სუფრის წევრებს არჩევანის უფლება რჩებათ. მათ შეუძლიათ მოითხოვონ განსხვავებული ან გააგრძელონ სმა ჩვეულებრივი სასმისები. შემიძლია ვთქვა ქართული სუფრის ლიტურგიული წარმოშობის შესახებ. ქართული სუფრის წყობა, ეს აღნაგობა, დალოცვითი ტიპი, ეს ყველაფერი მოდის თქვენი ლიტურგიიდან. ანდა როდესაც ლაპარაკია მიცვალებულთა ხსენებაზე, იქ ვიცი ჩვენ რომ პურს ჩააწობენ ღვინოში, ეს ფაქტიურად თეთრმინდა ნაწილი, რასაც ქრისტეს სისხლად ხორცს ეზიარება ადამიანი. განსხვავებული სასმისი ქართულ სუფრაზე ხშირად გამოიყენება. ასეთი სასმისების მრავალფეროვნება და მონაცვლეობა ქორწილებში, სახალხო დღესასწაულების დროსაც. გარდაცვლილთა ხსოვნას, როგორც წესი, მოსდევს სიცოცხლის, განახლების და იმედის სათხეგრძელო. ღვინის სარიტუალო სასმისების დიდი ნაწილი კონუსისებური დაბოლოებით მთავრდება. ეს ყანწია. ასეთი სასმისი დღემდე აქტუალურია და ის დღესაც იმ ფუნქციას ასრულებს, რაც ათასწლეულების წინ მიანიჭეს. საქართველოს ტერიტორიაზე აქამდე აღმოჩენილი ყველაზე ძველი ლითონის ყანწის ასაკი 3500 წელია. ყანსასმისები სპეციალურად იქმნებოდა, ვინაიდან დასადგავი არ აქვს. ეს არის სასმელი, რომელიც ხელიდან ხელში გადადის და ძირითადად რიტუალურ სადღეგრძელოებს წარმოსახავს. ქურუმი რომ მიირთმევდა ერთი სასმისიდან, აი ნადიმის წევრებიც ყველა ერთი სასმისიდან მიირთმევდნენ და სწორედ ეს ხელიდან ხელში გადასვლის ტრადიცია და ალბათ სწორედ ერთობა და შემდეგ ეს უკვე გადმოსული არის უკვე ქართულ ხალხო ტრადიციებში და გრძელდება დღესაც. ამ ერთობის წინამძღოლ თამადას სუფრაზე თავისი ადგილი აქვს. ეს სუფრის თავია. რატომ ირჩევენ სუფრის თავს თამადისთვის? რას უკავშირდება ეს? სუფრის თავი უნდა უყურებდეს შემოსასვლელს ყოველთვის, იმიტომ რომ სუფრის თავში როდესაც ზის თამადა სუფრის წინამძღოლი, იგი უნდა ხედავდეს რა ხდება მის დამი დაქვემდებარებულ აი ამ სივრცეში, ვინ შედის, ვინ გამოდის, სტუმარი როდის მოდის, მეორე ახალი სტუმრები როდის მოდიან, რომ შემდეგ შეისვას მათი საპატივსაცემოს ადგილზე. არსებობს სუფრის წარმართვის წესრიგი, წესი და არსებობს კულტურა. სუფრა სხვა ქვეყნებშიც ყველგანაც სოფლიოში არსებობს რაღაც გარკვეული წესრიგი, გარკვეული ეტიკეტის დაცვა. ეს სხვა ფენომენია და ის რაც ქართულ სუფრაზე ხდება, ეს კულტურა. და სხვა ერში და სხვა ქვეყანაში, ჩემი მონაცემით ბოლშევიკში, რაც მე ვიცი და არ მგონია სხვა მონაცემით არსებობდეს, სხვა ერს ეს კულტურა ასეთი ღირებულებებით დატვირთული კულტურა არ გააჩნია.
მაინც რა დატვირთვა მოსდგამს ქართული სუფრის წესრიგს ისეთი, რაც სხვა ქვეყნის სუფრული ტრადიციებისგან გამოარჩევს მას. ეს ალბათ სტუმართ მასპინძლობის ქართული კოდექსია. უარი ღვთისა, ჩვენი სტუმრის სადღეგრძელო მინდა შემოგთავაზოთ, მეგობრებო. მარს გაუმარჯოს. აოჯახის უფროსი უნდა ყოფილიყო მსახური სტუმრისა, მაგრამ ის დელეგირებას უკეთებდა, ისე აძლევდა უფლებას მის ახლობელს. შეექმნა ატმოსფერო, რომ სტუმარი ადვილად შემოეყვანა სივრცეში, ოჯახის ფუძის ანგელოზის მფარველობის ქვეშ და შესაბამისად შექმნილიყო, ასე ვთქვათ, დადებითი ატმოსფერო. ათასწლოვანი ტრადიციის ნაწილია გოჭის თავის თამადისადმი მირთმევა. ეს სამსხორპლოს ვარაკის სიმბოლოა. სარიტუალო საკლავის თავი ეწირებოდა სატაძრო კომპლექსებს. მისი განკარგვის უფლება ქურუმის პრეროგატივა იყო. ქართული წესის თანახმად ყველაზე საპატიო სასმელი ღვინოა. ამიტომ ღვინის ზომიერად მოხმარების მეთვალყურეც თამადაა. ღვინო ისეთი ძალა აქვს ფეთქებადი, რომ ადამიანი შეიძლება დაიმორჩილოს და ასეთი თქმაც არის ქართულ სიტყვაში, რომ ღვინით გალახულსო, ჯოხით გალახული ჯობიაო. ასე იგი, ესე ღვინო მათრობელა, ასეთი ის არის, ვიმეორებ კიდე, ისე ფეთქებათია, მოულოდნელობად არის სავსე. ამიტომ ადამიანმა უნდა დაძილიოს ეს ღვინო და არ იყოს მისგან გალახული, ამიტომ თვითონ ღვინო უნდა მათრუნოს, მოიშინაუროს. თუმცა ერთი ეშმაკობა მაინც იხმარა ქართული სუფრის მერიკიფემ და ადამიანის გამოსაცნობად ღვინის დაძალებას მიმართა. მთვალი ადამიანი კონტაქტირებაში უფრო ადვილად შემოდიოდა და თუ ღირდა მათთან ურთიერთობა, მას გააგრძელებდა, თუ ესეთ შემთხვევა ვთქვათ არ გამოვლინდებოდა ან ცუდ სტაბეჩილებას იძლეოდა, მაშინ იმ შემთხვევაში მასთან კონტაქტებს შეწყვეტენ. ღვინო ლხინი და ნადიმი მტრის მოკავშირეც გამხდარა. ვანის სატაძრო ქალაქის სწორედ ლხინის დროს დაარბია მტერმა, მაშინ როდესაც სარიტუალო ძელზე ღვინით სავსე ჭურჭელი იცლებოდა. მართლაც გაზაფხულზე, როდესაც ეს რიტუალი სრულდებოდა, მეღვინეობისადმი დიდი რიტუალი სრულდებოდა, ეს ქალაქი საგანგებოდ იქნა დანგრეული მტრის შემოსევების შედეგად. ზუსტად ეს დრო შეარჩიეს წრება, რათა ამ დროისთვის არავის არ ეცალა ქალაქის დასაცავად, ყველა ბახუში იყო გახვეული და ასეთ ვითარებაში ქალაქი დაინგრა. ქართველებისთვის სუფრა ერთადერთი ადგილია, სადაც კანონს იცავენ და თამადის მითითებებს ასრულებენ. როცა თამადა პერსონალურ სადღეგრძელოებზე გადადის, აქ ქართული სუფრის ყველაზე საინტერესო ნაწილი იწყება. ბატონ გოჩას ძალიან გაუმართლა. ვერთმა სიკეთისთვის გამოარჩია. აი ესეთი მიმართვები ადამიანის სუფრის არონის ფეხზე დგას და ამას ყველაფერს ისმეს, ეს არის რაღაც რიტუალი, რომელსაც აქვს, რა თქმა უნდა, გადაჭარბება, როგორც ყველა რიტუალს უნდა იყოს გამოკვეთილი რაღაც. ამას აქვს ის მნიშვნელობა, რომ ამ ადამიანს ჩაუნერგოს რაღაც იკეთე. შეიძლება ამჟამად და საერთოდ იქ ასეთი არ არის, მაგრამ ასეთი უნდა იყოს. სამედიცინო თვალსაზრისით ეს არის სალუტოგენეზური ეფექტი ქართული სუფრისა. ქართულ სუფრაზე ადღეგრძელებენ. ადამიანს აქედენ. წინ მოაქვს მისი დადებითი თვისებები. მისი შესაძლებლობები. ეს ყველაფერი საბოლოოდ იმის ვალდებულებას ძენს, რომ ის ასეთი იყოს. ეს უკვე განწყობის თეორიის ერთგვარი ინტერპრეტაციაა. როგორც ჩანს, ღვინოს მისგან მოტანილ სიკეთეს დიდი სჯულის კანონის ავტორებიც ითვალისწინებდნენ. ამიტომ სპეციალური მუხლი შეიტანეს, რომელიც ეკლესიიდან განკვეთდა კაც, ვიც ღვინოს სისხლის გამო არ სვამდა. შუა საუკუნების საქართველოში ბევრი ევროპელი შემოდის. მათი მემუარების დიდი ნაწილი ქეიფის და ლხინის აღწერას ეთმობა. ღვინის სიმრავლე შეჯიბრის სმაში ამ მემუარების ყველაზე აქტიური ნაწილია. კლასიკური ღვინის ქვეყანაში მიუტევებელ ცოდვად ითვლება ლოთობა, თუმცა აქ ლოთობა არ არსებობს. ეს ფრაზაც ევროპელების ჩანაწერებიდანაა. მეჩუნატე საუკუნეში ევროპელებმა ამბავი გაიტანეს მთელ მსოფლიოში, რომ ქართველები ქალის ფეხსაც მინდა სვამდნენ საღვთაებრძოლოდ. 400 წლის წინ ამ ამბავმა აღაფრთოვანა ევროპა. ძალიან მალე საიმპერატორო არმიის გენერლები და ოფიცრები ქალის ფეხსაცმელს სასმისად გამოიყენებენ და ეს მოხდება ყველგან. 21 საუკუნეში ფრანგული ცქრიალა ღვინის ცნობილი მწარმოებლები ძვირად ღირებულ სასაჩუქრე ყუთებში ღვინოსთან ერთად ქალის ბროლის ფეხსაცმელს ჩადებენ.
ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში ის რაც აღარ იწერებოდა, არც იბეჭდებოდა და არც ისწავლებოდა, ქართველები სუფრაზე ამბობდნენ, ერთმანეთს გადასცემდნენ და ასე ინახავდნენ ინფორმაციას. ერთი პერიოდი იყო ქართული ასეთი ცოტა ირონიული შეფასება ადამიანზე, მაგრამ სუფრის განათლება აქ მიღებულიო, რატო? სუფრაზე ძალიან ბევრი ინფორმაცია იღებდა ადამიანი, ძალიან ბევრ რამეზე ამახვილებდა ყურადღებას, ინტერესდებოდა რაღაცით, მე შეიძლება სიგნე აიღო ხელში და წაეკითხა ის რაზეც გუშინ თამადამ თქვა, ხო? სუფრაზე ტონუსი იმატებს და იმატებს მხიარულების ხარისხი. სუფრული სიმღერების პარალელურად ქართველებმა საეკლესიო საკალობლების მთელი სისტემა გაახალხურეს, მათ შორისაა მრავალჟამიერი. ეს არის სწორედ საეკლესიო, ეს პოლიქრონიონი, ბერძნული სიტყვა, ბერძნული თარგმანია ეს, საეკლესიო ჰიმნია ეს, ეკლესიის ასრულებენ ამას, აი გადმოვიდა სუფრაზე. სუფრა დასასრულისკენ მიდის. რიტუალური წესრიგი მოითხოვს სუფრის წევრებმა მადლობა გადაუხადონ თამადას სუფრის გაწყოლისთვის. ახლა ჯერი სუფრის ფინალურ სადღეგრძელოსია. ქრისტიანული წესის თანახმად ეს ღვთისმშობლის სადიდებელი ლოცვა. ღვთის სადიდებელი დავიწყებ სუფრა და ახლა დედა ღვთისმშობლისადმი მადლობით დავასრულებ. ყოველ წინა ღვთისმშობელო, შეგვეწია და ვაცხოვრე. ეს ასრულებს ყოველთვის. რა ამაზე მეტი სიწმინდე ქრისტიანულ სამყაროში არ არის ღვთისმშობელი და ეს ასრულებს ამთავრებს უფროს. აი ასე მონაწილეობს ქრისტიანული წმინდანები აი სუფრაში და ეს ერთხელ კიდევ ამტკიცებს იმას, რომ მას აქვს რელიგიური წარმოშობა. ქართული სუფრა უნდა როგორც არამატერიალური კულტურის ძეგლად იქნეს შერაცხილი, ისე როგორც ჩვენ ქვევრის ღვინო შევრაცხეთ, ხო, ისევე ესა. არსაც სხვა ქვეყანაში ეს კულტურა ამ სახით არ არსებობს. და ეს უნდა შევინარჩუნოთ, ამას კი არ უნდა ვებრძოლოთ, არამედ უნდა შევინარჩუნოთ ის საუკეთესო ფორმით და საუკეთესო სახით გადავცეთ მომავალ თაობას.